გამარჯობა. მოგესალმებით ყველას, მე ვარ კახა თოლორდავა. მუსიკის ჟურნალისტი და მე მთხოვეს რეკომენდაციები, მუსიკალური რეკომენდაციები გამეწია მათთვის, ვის შესაძლებელია. მოსაწყენი და ერთფეროვანი დღეების განმავლობაში ეძებს რაღაც ისეთ აკუსტიკურ მოვლენას, რომელიც ახალიც იქნება მისთვის, რომელმაც შესაძლებელია შოუფერადოს ეს ერთფეროვანი დღეები და თუ შესაძლებელი იქნება საერთოდ როგორც ეს კარგ ხელოვნებას და კონკრეტულად კარგ მუსიკას ჩვევია ზრდის ველში შეიყვანოს ეს. მე შორს არ წაგიყვანთ და წარმოადგენ კომპოზიტორს, რომელსაც თქვენ ძალიან კარგად იცნობთ და ერთდროულად შესაძლებელია არ იცნობთ ყოველი შემთხვევისთვის. ასეთია ჩემი გამოცდილება. ვინაიდან უკანასკნელი 9 თვის განმავლობაში მე მუშაობდი ბადონი გია ყანჩელის და კალბატონი ნატალია ზეიფასის მოსკოველი მუსიკის ცოდნე წიგნზე, რომელიც 2005 წელს გამოვიდა რუსულ ენაზე და უკანასკნელი 9 თვის განმავლობაში მე მისი თარგმნით ვიყავი დაკავებული. ბუნებრივია, მე მიწევდა გია ყანჩელის მუსიკის სმენა. სკრატის განმავლობაში მე მოვისმინე თითქმის ყველაფერი ის, რაც მან შექმნა და ყველაფერთან ერთად ამ 9 თვის განმავლობაში მე ვეკითხებოდი ჩემ მეგობრებს, ჩემ ახლობლებს, თუ რამდენად იცნობდნენ ისინი გია ყანჩელის ეგრეთ წოდებულ სერიოზულ შემოქმედებას კინოს და თეატრის მუსიკის მიღმა. როგორც აღმოჩნდა, თუ ფედალობაში არ მივიღებ თავისთავად ბუნებრივია ეს მუსიკოსებს და მუსიკის მცოდნეებს, თითქმის არავინ არ იცის იმ სიმფონიური და კამერული მუსიკის შესახებ. უფრო სწორედ, რა თქმა უნდა, ფაქტი იმისა, რომ გია ამას წერდა, რა თქმა უნდა, მათთვის ცნობილია, მაგრამ ძალიან ბევრს ეს მუსიკა მოსმენლი არ აქვს, არადა ეს არის სწორედ ის, რის გამოც გია ყანჩელი არის გია ყანჩელი, რის გამოც მას აი ასე აღმერთებენ მთელ სოფლიოში და ეს იქნება სწორედ ჩემი რეკომენდაცია. შესაძლებელია ბევრისთვის ეს ადვილი არ იყოს და შესაძლებელია ვიღაც ვიღაცები ჩემთან ელოდენ ბევრად უფრო სუბულ, უფრო გასართო მუსიკას. ამას წინ არაფერი არ უდგას, ჩვენ ინტერნეტ ეპოქაში ვცხოვრობთ. გასართობი და სუბუქი მუსიკის დაძებნა ინტერნეტ სივრცეში ადვილი არ არის ისევე როგორც სერიოზული მუსიკის, მაგრამ ეს სრულიად დარწმუნებული ვარ, რომ თუ და სურვილის შემთხვევაში თუ ადამიანი ამას მოინდომებს, მისთვის არ იარსებებს არც ძნელად მოსასმენი და არც ადვილი მუსიკა, ადვილად მოსასმენი მუსიკა, უბრალოდ იარსებებს კარგი და ცუდი მუსიკა. და მე გთავაზობთ სწორედ იმას, რამაც შესაძლებელია სრულიად შეცვალოს თქვენი წარმოდგენა გია ყანჩელზე. და მე სრულიად დარწმუნებული ვარ იმაშიც, რომ თქვენ ძალიან კარგად იცნობთ მის კინო და თეატრის მუსიკას და სრულიად დარწმუნებული ვარ იმაში, თუ რამდენი მოულოდნელობა გელით იმ თავგადასავლების დროს, რასაც გია ყანჩელი სიმფონიური და კამერული მუსიკა ჰქვია. ჩემი რეკომენდაცია შეეხება ალბათ უფრო მის სიმფონიურ მუსიკას, დასაწყისთვის ეს ცუდი არ არის. იგივე მის მეექვსე სიმფონიას, მესამე სიმფონიას, მეოთხე სიმფონიას და ან ჩანს უკვე თქვენთან გაარკვევთ, გავიმეორებ ეს ადვილი საქმე შეიძლება ბევრისთვის არ იყოს, მაგრამ თუ გია ყანჩელის მუსიკის კარი ერთხელ გაიხსნა, თუ თქვენ ამ მუსიკაში შეაბიჯეთ, მაშინ დამერწმუნდეთ ეს მოგზაურობა და არც ერთი მოგზაურობა ადვილი არ არის, სრულიად დაუვიწყარი იქნება და ამის შემდეგ უკვე თქვენ თავად გაერკვევით, თუ რომელი კარიდან გნებავთ კიდევ ერთხელ მის მუსიკაში შებიჯება.